ჩემში და ამ კუთხით სრულიად და ზუსტად ამ მიზანს ემსახურება. სახელმწიფოს როლი იზრდება და მეტი ჩართულობა იქნება მიმდინარე წელს ჩვენი მხრიდან, ასევე მნიშვნელოვანია ძალიან ჩართული იყოს მოსახლეობა ამ პროცესში, რაც გულისხმობს თავიანთ საკუთარ ფართობებში ღონისძიებების გატარებას, რადგან ჩვენ მოვიცავთ, როგორც სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ ფართობებს, ასევე გარკვეულწილად მათი ფართობებიც შეიწამლება ფერმერების, თუმცა თავიანთ ნაკვეთში, ანუ იქ სადაც ჩვენს მიერ ვერ მოხდება ფიზიკურად ღონისძიების გატარება, მათაც განახორციელონ ღონისძიებები არამარტო ფაროსანას, არამედ სხვა ორგანიზმების წინააღმდეგ. რაც შეეხება უკვე მოზამთრე ადგილებს, სახლებს, სხვადასხვა დამხმარე შენობა ნაგებობებს, იქ უნდა იყოს როგორც მექანიკური ღონისძიებები გატარებული, ასევე არსებობს პრეპარატები, რომლებიც დაშვებულია გამოყენებული იყოს სახლებში და კომუნალურ მეურნეობებში და ესეთი ტიპის პრეპარატები შეუძლიათ გამოიყენონ და არა სოფლის მეურნეობაში გამოსაყენებელი პრეპარატები და უკვე უშუალოდ ღია გრუნტში, უშუალოდ ფართობებში შესაძლებელია იმ პესტიციდის გამოყენება, რაც ეფექტური ამავნებლის წინააღმდეგ და რაც ჩვენ გადავეცით გასულ წელს. მნიშვნელოვანია იყოს მის წინააღმდეგ ეს ღონისძიებები გატარებული, რომლის მიზანი მისი პოპულაციის რიცხოვნობის შემცირება და ასევე ზიანის შემცირება, რაც მას შეიძლება მოუტანოს ჩვენ სოფლის მეურნეობას. ამიტომ მნიშვნელოვანია თითოეული დაინტერესებული მხარის ჩართვა ამ ღონისძიებებში. ჩვენ ამ კუთხით ვეწევით საინფორმაციო კამპანიას ძალიან აქტიურად, ჩართულები ვართ ღონისძიებებში, თუმცა მოსახლეობის როლი ძალიან დიდია და ჩვენთან ერთად იმ ღონისძიებების ეფექტურობის ასამაღლებლად ისინი ჩართული უნდა იყვნენ ჩვენს ღონისძიებებში.